Давид Бакрадзе имеречи шехудрабс ганагрдзобс парламентис таумждомари амджерат Багдадис районис сопал Димис мосахлеобас шехута проблемебс гаецно да адгелобривебс мат этапобривад могуаребас дахпирда. Шехудрисас Бакрадзем соплис мцховрабнебс мтавробис самомавло гегмеби гаецно рад самедицино дазгвебас. Атеслариан ваучеребса да пенсиебис зрдас итуалисцинебс. Ძალიან ბევრ სოფელში, ძალიან ბევრ ოჯახში, ჯერ კიდევ არ იგრძნობა უკეთესობა, ჯერ კიდევ არის ძალიან დიდი პრობლემები. Პრობლემები, რომელიც უკავშირდება სოციალურ დაცვას, რომელიც უკავშირდება ინფრასტრუქტურას, წყალს, გაზს, რომელიც უკავშირდება მკურნალობას და დაზღვევას. ყველა ეს საკითხი არის მოგვარებადი, ეს არის ჩვენი ვალდებულება, რომ მოვაგვაროთ ეს საკითხები. ბატონ პარლამენტის თავმჯდომარეს უყვარს ბაღდათი, ბაღდათელები გულთან მიაქვს ყველაფერი გასაჭირი.